გეკითხათ რომ აი დათო ჭიჭინაძე გახლა ჩვენი სტუმარი და მე მართა მაინტერესებს კვალიფიციური შეფასება იმისა რა დღეს იყო მე ჩემ სუბიექტურ აზრს დაგიფიქსირებ წყალი იყო და რაღაც აი არ ვიცი რა აი ძალიან ისეთი ცუდი ნალექი დამჭეი პოლიტიკური ესე ვთქვა ჭიდაობის მიღმა რაც ხდებოდა ალბათ ყველამ ნახეთა დათო აი შენი აზრი მაინტერესებს და გითხარი მე მისმენდი რომ მოსთხოვე მას პასუხი აი იმ დაპირებაზე რაც მაშინ საჯარო დაკვირდა და როგორც ჩანს არაფერიც არ იქნება აცვლილებები მიმართულები და მოდი და ერთად შევაფასოთ რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა დღეს ჩვენს ბედნიერ პარლამენტში მოგესალმებით მივესალმებით მაყურებელს არა ისე არ ვიტყოდი რომ იმიტომ რომ პირველ დღეს დაყენებული საკითხები როდესაც იყო მოსული და ის ეხებოდა როგორც ამ საბანკო სესხების გადავადებას, ანუ კაპიტალიზაციის გარეშე დღეს კიდე გამოიმეორა, რომ აბსოლუტურად და მე უბრალოდ პრეტენზია წამიყენა, რომ რატო არ გამომიგზავნეთ დამპირდო დღეს მიუტანე მთელი შეკრა და ამდენი ხანია მის მინისტრებს, მის მინისტრის მოადგილეებს, ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, ვიცე-პრეზიდენტებს, ყველგან ამას ვეუბნები, ყველგან ამას ვახსენებ, რომ პრემიერის სიტყვას არ ითვალისწინებენ და ხა მათ თუ არ მიაქვთ მაგის ყურამდე, ეს უკვე მათი პრობლემაა და там царе გამოსილება კი რა там царе გამოსილება გამოსილება მაქვს ფარულად ასე როიტყვიან პირდაპირი გაგზავნით წერილებით იმიტომ რომ ტრაქტორთან დაკავშირებით რომელიც გავაგზავნე ჯერ კიდე 9 სექტემბერს მომავალწელს დღემდე აი წერ ხო გასული წლის დღემდე არ არის პასუხი და არც ტრაქტორია ნაპოვნი და არც არაფერი არ არის მოსული. ამიტომ საჯაროდ გადავეცი რომ არ თქვას, იმიტომ რომ შეიძლება დღეს ეთქვა რომ არ მიმიღიაო ან განვიხილეთ და პასუხები იქნებაო. თუმცა მე ვფიქრობ რომ დღეს ის რომ მან ისევ განაცხადა რომ კაპიტალიზაციის გარეშე უნდა მიიღონ სულ ყველა ვისაც 300 ლარი დახმარება ექნება და ვისაც 200 ლარი აი დღეს ჩარიცხულები ხაზინიდან პირდაპირ ანგარიშებით მივეცი ადამიანებს. შესაბამისად აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ თვითონ გახარიას დღეს თავი მეტნაკლებად ისე ამაყად რო ეჭირა, არ ვიცი ხა ეს საიდან გამოდიოდა და ესეთი ოპტიმიზმი რატო ემოშებოდა და როდესაც ხოდა ოპტიმიზმი. კი, და როდესაც მე მითხარ რომ აი თვითონ ისე შინაურულად რომ მოგეწერა, რა უნდა მომეწერა, მე ერთი SMS-ი მაქვს გაგზავნილი, აგერ არის ეს წერილი რაც არის, რომ წაიკითხეთ მეთქი, რასაც ნიშნავს პროკურორის მოწერილი წერილი გადაუგზავნე და დანარჩენთან დაკავშირებით, როდესაც ვკითხე უკვე მე ჩაკითხვაზე, რომ წარე გამოსილება მაქვს, მაგაზე პასუხიც კი არ გამცა. ანუ ეს იმის მანიშნებელია, რომ მეტ ნაკლებად და ზოგადად ეხა ვინც დაუსვა ქართული ოცნებიდან ძირითადად წასულმა ადამიანებმა პასუხი ვერავის ვერ გაცა. იქიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ის ავერ გძნობს იმ სიმძაფრეს, რომელსაც გძნობდით ის ადამიანები, რომელიც ქართულ ოცნებაში ვიყავით, რომელსაც გვაღიზიანებს ის, რაც დღეს ქართულ ოცნებაში ხდება და თუნდაც ის არ შეყევ. რა არის ეს? ყოველი მისი მოსვლა და აი ამ ოპოზიციის ეგრეთ წოდებული გამოყოფილი ნაწილის აი ეს დღესაც რაღაც ისე შოუ დაუსრულებელი ხო, ნუ აი გავრილოვის ღა რა შუაშია ქვეყანა იქცევა, ინგრევა და გავრილოვის ღამეზე არის ლაპარაკი. ხალხს, რომელსაც ეკონომიკური პრობლემები ადარდებს, ხალხს, რომელსაც სერიოზული სიდუხჭირე და მიცეს საშუალება ისე კონკრეტული რაღაცები უნდა ეთქვას. რა თქმა უნდა, უნდა აბსოლუტურად მისი გამოსვლა არაფრის შემცველი წალწალა იყო, არანაირი პროგრამა არანაირ ორი, მაგრამ კარგი, 2019 წლის ანგარიშს უცხო აბარებ. შედალოცილო, ის ხომ მაინც უნდა იცოდე, რომ 2019 წელი ჩვენ ციფრებით რო იძახი, რომ კარგად დავამთავრეთო და რო იძახი, რომ 5%-იანის დაგქონდაო და ბალანსიო, სავაჭრო ბალანსიო დადებითად აგვაქვს შეცვლილო. დადებითად კი არა გვაქვს სავაჭრო ბალანსი შეცვლილი. ზრდა არის ფონზე გვაქვს, ხო? ინფრასტრუქტურული პროექტების და რომელიც საქართველოსთვის პრაქტიკულად არაფრის მომცემი არ არის იმ თვალსაზრისით, იმიტომ რომ შემდეგ ეს ინფრასტრუქტურა საგზაო, რომელიც იქნება და ყველაზე დიდი ხარჯვა ფინანსების მანდ ხდება და თუ ავიღებთ იმ თანხას კიდე რომ რასაც ვერ ითვისებენ, ისიც რომ დამატონ, კიდე უფრო მეტიც დაექნებათ. თუმცა რა არის? მე ამ ინფრასტრუქტურას შენახვა ჭირდება. ანუ კიდე უფრო ერთი ხარჯი. ზოგადად ეკონომიკაში ხა ფულის ხარჯვა არ არის სწორედ, ხო? იქიდან გამომდინარე ასახვა მისი უფრო სწორედ არის არასწორი, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ ფულს დახარჯავ, მერე ითვლება რომ თითქოს მთლიანი შიდა პროდუქტი გაიზარდა. რეალურად საზოგადოებრივ პროდუქტზე უნდა იყოს საუბარი და არა მთლიანი შიდა პროდუქტზე, რომელიც ადრე ითვლებოდა, იმიტომ რომ რასაც საზოგადოება მოიხმარს, თუ რასაც შენ უბრალოდ ფულს ხარჯავ და იმ ფულის ხარჯვაში ფულს იპარავ, ეს საზოგადოებაზე კარგად არ აღიქმება.
აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად რა სახორცილებთ. დღესაც რო იძახიან დახმარების თვალსაჩინო სამხელა ფული მივიღეთო და გუშინ ერთ-ერთ ეთერში აუხსენი ადამიანს რომ დახმარება როდესაც მოდის ის უნდა ემსახურებოდეს აქ სამუშაო ადგილების შექმნას. დღესაც ერთ-ერთმა ქალბატონმა ამერიკა ფშავიდან. იძახის ფერმერი ქალბატონი არის საკმაოდ წარმატებული და იძახიან რომ არაგვის განვითარების პროგრამაში შემოვიდნენ და გვეუბნებიან რომ 20% თქვენ დაამატეთო და გრანტები არისო და გვეუბნებიან მარტო ტრაქტორებზე მოქმედებს და სათიბებზეო. არ გვინდა ეს ტრაქტორი და სათიბიო, იმიტომ რომ ჩვენთანო ამ ტყეებში ამ ტრაქტორით ვერ გახვალო ვერსადო, იმ სათიბებამდე რომ იყვიდე, იმ ხელა გზარი და რომ წმოთიბო, მერე უკვე ისეთი ხარჯიანი ექიდან წამოყვა, ნუ არა პრაქტიკულია. არა ეფექტურია. ამარო იმუშაოს იქ გზებია გასაყვანი, გასაკაფია, უნდა გავიდე. მაშინ მინი სათიბებიც არის რა, ორმოლია. არა, სხვა რამეც ვიცახი, რომ ახვიდე იქამდე გზა და რომ მოთიბავ დავით ბატონო, მერე ხო უნდა წამოიღო და ქალბატონი იძახის რომ ისაო ჩვენო თხოვეთო რომ იქნებო შეგვიცვალოთ რომ ძროხები ვიყიდოთ ამითიო რომ მეცხოველეობა განვავითაროთ რაღაც ნუ უფრო თვითონ რასაც ხედავენ პრობლემას. არაო გვეუბნებიან რომ ანუ ეს იცით რას ნიშნავს რომ ადამიანი ხვდება რომ თვითონვე იძახის რომ მე უნდა ვიყიდო მათი ქვეყნის ნაწარმი და კიდე პლუს ჩემი 20% დავამატო. აი ეს ეკონომიკაში მერე ესევე არის აბსოლუტურად ყველა ეს დახმარება რომ როგორც კი აქ შემოდის დახმარება მიბმული არასამუშაო ადგილებზე და არამედ აი ეს მოსახლეობაზე დასახარჯი და ზოგადად გრანტის ნაწილები როა რასაც ჩვენ უყურებთ. პრაქტიკულად ჩვენ ხდება რომ ჩვენი ადამიანები ხდებიან სხვა ქვეყნის პროდუქტის მომხმარებლები. ანუ მათ ეკონომიკას ვეხმარებით, ვალი აქ წარმოიქმნება, ჩვენთან შემოდის ის და მერე წარმო ტექნიკასთან მიმართებაში კიდე ეს ხო არ არის თქვათ ერთჯერადი აქტი. მერე მისი რემონტი, მისი მომსახურება, ეს კიდე ყველაზე ძალიან ძვირი არის და ამიტომ პრაქტიკულად სულ გადინება ხდება რა ამის. თუ არ ხდება და თან სოფლის მეურნეობის პროგრამითო, დახმარების პროგრამითო, ქალბატონი იძახის ჩვენ ვიყიდეთ ეს ტრაქტორიო დავზოგეთ ორი წელი და გვაქვს ეს ტრაქტორი. ანუ ხო ხდებით რა რაზეა საუბარი რომ მუხლობრივად იმათ, ანუ შენ თუ მართლა სიკეთის გაკეთება გინდა, შეგიძლია ადამიანებს მიცე კითხო, აი როგორც სოფლის დახმარების პროგრამაში როარ თვითონ წყვეტენ, ხო? ანუ უნდა მიცე ფული იქით, რასაც ისინი თვლიან საჭიროდ და იქ იყოს, იმიტომ რომ ესე იძა ხილის შესანახი შეიძლება გაგვიკეთოთო, იმიტომ რომ რასაც იქ ხილს მიაქვს შავში და ამიტომ საწყობები ჭირდებათ. უნდა საშრობები იძახიან ბალახეულობა, სამკურნალო უამრავ, რომელსაც ეს ადამიანები კრიფავენ და მათ უნდათ რომ ამის შესანახი და ამის მომსახურება. კი, ძალიან. საკმაოდ ისეთი ენერგიული ქალბატონია და მე რატო ვიძახი რომ როდესაც ფული აი ამ ესეთ ხალხის დასახმარებლად არ მიდის და მიდის უბრალოდ რომ ისევ და ისევ რაღაცის საყიდლად აქ ფული მოვიდა და ჩვენ ვიყიდეთ და ამის პროცესები რომელიც დღეს მიმდინარეობს რომ ვითომ პარადოქსი ხდება ამ სასტუმროებთან დაკავშირებით. ბატონო დავით, ნუ აი ესე იგი, ეუნებიან ფულს მოგცემთო 1 აგვისტომდე საზღვარს კეტავენ. ანუ ჩავთავთ ტურიზმი გადავარდა. ანუ ეს სასტუმროები იმყოფებიან ფორს მაჟორულ მდგომარეობაში და მათ უხდიან პროცენტს. იმის მაგილად რომ გააჩეროს უყველაფერი, ანუ გამოდის რომ ბანკებზე უმუშაოთ. თელი ჩვენი დახმარებები, ბიუჯეტები, რაც კი რაკეთება ბანკებზე და ისინი დეკლარირებას აკეთებენ რომ მოგებით არიან. როგორ შეიძლება ქვეყანაში ესეთი პრობლემები არსებობდეს და ვიღაცა სტრუქტურა ამ ხელა ზემოგებაზე გადიოდეს. ანუ აქ წარმოიქმნება ის უთანასწორობა, რომელიც რეალურად პრობლემას ქმნის, ხო? და ეხა როდესაც შენ სასტუმროებს არ აძლევ გაჩერების უფლებას, ანუ ყველაფერს არ აჩერებ და სესხს მაინც აგზელებ და მათ ვალს ადებ და ამას დახმარება თვლი, ეს იმის მანიშნებელია რომ ზოგადად ამ ადამიანებისთვის შენ სამსახურის წართმევას აპირებ. რატო? იმიტომ რომ რეალურად თუ შენ არ ანთავისუფლებ მათ ტურისტ დღეს მოდით, მაშინ გამოდის რომ სახელმწიფოს ინტერესი აქვს რომ ამ ადამიანებს სასტუმროები დაკარგონ. იმიტომ რომ თუ არ შემოდი, ანუ მონოპოლიზაციისკენ მიყავთ. ისევ ბანკების წყობაში უნდათ რომ სასტუმრო, ანუ დაინახეს რომ თუ აქ ტურიზმი გაიხსნება, ჯობია ბანკების საკუთრება იყოს, მათ ხო ყველაფრის პატრონობა უნდათ. და რეალურად აი ამ მიმართულებით მიდიან და ნელ-ნელ ამ სატყუარათი რომ სამი თვით გადაგივადებ, კიდე სამი თვით და იმ სამ თვეში ამატებენ და ამატებენ და ეხა ადამიანს სულ ვიძახი, როდესაც მას გადახდა არ უწევს ის იმას, რასაც არიცხავენ, ჯერ არ აღიქვას, მაგრამ როგორც კი მივა გადასახდელად, მერე ხედავს ის ამ პრობლემას და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, ამ მიმართულებით საკმაოდ სერიოზული ნაბიჯებია გადასადგმელი. იგივე ის ადამიანები, რომლებიც ამ ტურისტულ ინდუსტრიას ემსახურებოდნენ, გიდები, ექსკურსიამძღოლები, სხვადასხვა ტაქსისტები, რომლებიც გაიში და ტურისტებს ემსახურებოდნენ და მანქანები ჰქონდათ ნაყიდი, სესხები ჰქონდათ აღებული,
ამ ადამიანებს კლიენტი რო არ ეყოლებათ და ის სესხები რომელიც ამათა აქვს აღებული ის ხო კატასტროფის ტოლფასი არის ყველა ოჯახის ანუ გამოდის რომ რეალურად ყველაფერი მოვისმინეთ დღეს მაგრამ ამ მიმართულებით არაფერი უბრალოდ იყო საუბარი რომ იმას დაეხმარებიან ამას დაეხმარებიან რას დაეხმარებიან ზოგადად როდესაც იყო ბიუჯეტის განხილვა იქაც როდესაც აცხადებდნენ რომ 450 მილიონი იმაზე გამოიყოფა 75 მილიონი იმაზე როდესაც ერჯერადი 300 ლარი იქ 1200 ლარი რო ამრავლე ციფრი გამოდის კოლოსალური 625000 ადამიანი ითვლება რომ ქვეყანაში რჩება უმუშევარი აქიდან პრაქტიკულად 200000 არის დღეს გაცემული დახმარება და 100000 არის იმ 1200 ლარიანი ანუ როდესაც ჩვენ გამოგვიცხადე რომ 350000 კაცი დაკარგავს შემოსავალს და 100000-ზე გაქვს დღეს გატარებული ეს იმის მანიშნებელია რომ ან შენ ეკონომიკა არ იცი რა მდგომარეობაში გაქვს ან შესაბამისად პირიქით წინასწარ აბევებ იმას რომ შემდეგ ეს ფული სადღაც გინდა გამოიყენო ან რაღაც მამაძაღლობასა აქვს ადგილი ხო ავიღოთ ეხლა თუ გადავხედავთ რომ რა მდგომარეობაში არიან პენსიონერები იმიტომ რომ აი ამ ლიბერტი ბანკთან მიმართებაში ვისაც სწრაფი სესხები ჰქონდათ გამოტანილი 27 ლარიანი და რიცხვები თვიური გადასახადი რო იყო ამ ადამიანებს უცბად გადახდის პერიოდი რომ მოვიდა დააკისეს სამი თვის გადასახდელი პლუს პროცენტი ზეთ დატრიალებული ეხა დაიწყეს ისე იმიტომ რომ ეროვნულ ბანკში ვიჩივლე იმას ხენი და იქ ჩაერიენ და იმ 14 თუ 15 ლარს აღარ იმაშვებიან და 81 ლარს თხოვენ მაგრამ კანონი პირდაპირ უკრძალავს რომ 25%-ზე მეტის დაქვითვა არ შეიძლება ანუ შენ თუ მას სწრაფ სესხზე 27 ლარზე მეტის გადახდის უფლებას არ იმიტომ რომ იცი რომ ამ ადამიანებს საკვებისთვის ჭირდება და შენ მათ დღეს 81 ლარს თხოვ ანუ ამ ადამიანებს შენ წირავ პრინციპში უკვე პრაქტიკულად სიდუხჭირისთვის გაუბედურებისთვის როგორ შეიძლება პენსიონერი მარტო ხელა პენსიონერი რომელიც მხოლოდ და მხოლოდ პენსიის ამარა მას რო ნახევარ პენსიას წართო ჯერეს პენსია რა არის ხო და კიდე ანგარიშებს რო დაუყედებდებ თუ რაღაცა ვიღაცა თავდებიყავთ კიდე ის პენსიონერები ესეთი შემთხვევაც არის ამაზე ამდენი ხანია ვიბრძვი და ნუ არ ვიცი კატასტროფაა რა ადამიანები იხთიან ათასობით გამოტანილი აქვს ორჯერ გადახთილი აქვს კიდე პრობლემები ექნებათ და გამოდის პრემიერი და იძახის ისევ და ისევ და იმის მაგვრად რა თუნდა ესე იგი რომ მოდიხარ შენ ხო იცი ამხელა რა განცხადება გააკეთე პარლამენტის ტრიბუნიდან და რა არის ის რომ ქვეყანაში პროცენტს არიცხავენ მაშინ ეყოფილა ბრიყვი სიმართლე რო თქვა რა ანუ რასაც ლაპარაკობს ან არავინ არაფერს არ ეკითხება რომ ამთავრებს საუბარს გაყავთ და მორჩა ეუნებიან რომ შენი საქმე დამთავრებულია როგორც ეუნებოდნენ ერთ-ერთ ეკონომიკის მინისტრო მინისტრი ხო ხარ და არაფერში არ ჩაერიო მთავარია ქვია მინისტრო ანუ როგორც ბახტამ რა თქვა ხო როგორც ბახტაძე რო იყო აი უბრალოდ რომ გამოიყვანდნენ ბრიფინგზე და მეორე გაიყვანდნენ და არავინ არაფერს არ ეკითხებოდა და ისე არი ეთქობა გახარიაც იმიტომ რომ როგორ შეიძლება აბა შენ ქვეყანაში პრემიერ მინისტრმა ესეთი სიდუხჭირის დროს არიწოდე რომ ხალხს პროცენტებზე პროცენტს არიცხავენ ლიტავენ და აუბედურებენ ხო და მოდიხარ პარლამენტში იცი რომ ამაზე საუბარი არის ყველა კომიტეტის თემაზე შენ მოადგილეებთან ამაზე როგორ მოადგილეებს რომ ეუნები რომ შენი პრემიერ მინისტრი და მინისტრ რომელსაც აქვს თურნავას და იმას რომ ეუნები რომ პრემიერ მინისტრი აბუჩატაყავთ აგდებული კომერციულ ბანკებში იძახიან რომ პრემიერის სიტყვა ჩვენთვის არაფერი არ არის ამას ტრიბუნიდან გეუნები და როგორ ელემენტარული თავმოყარეობა ხომ მაინც საჭიროა რა რომ ამაზე რეაგირება მოახდინო ანუ ამ ნაწილში აბსოლუტურად აი მოუმზადებელი მე რე იყო კიდე კითხვები ზოგადად ისეთი რომელიც მე ვფიქრობ რომ გამოსახლებები აი დღეს თუ ეკონომიკა არ აღსდგა პირდაპირ ვილაპარაკოთ რა ხალხს ჰქონდა აი თვითონ თავი ისევე დეკლარირებული იძახიო რომ ჩვენ ეკონომიკურის დაგვა ექნება 6% ამას უყურებს ბანკიც ხო ანუ ფულადი მასა უნდა გაიზარდოს ამაზე არიან მორგებულები და საპროცენტო განაკვეთებსაც ამითი არეგულირებენ რომ თუ ფულის მასა იზრდება რომ მეტი წაიღონ პროცენტსაც დიან შესაბამისად ხო ბჭო როდესაც შენ აცხადებ ქვეყანაში რომ ეკონომიკური ვარდნა გექნება -4 და ღმერთმა იცი შეიძლება -6-იც ჰქონდეს და მინუს ანუ უნდა გაზრდილიყო 5-ით და შენ გაქვს ვარდნა ანუ პრაქტიკულად კლება გაქვს 10-12%-იანი ფულის მასა მოიკლებს ეკონომიკაში და შენ ადამიანებს საპროცენტო განაკვეთებს უზდი ანუ გამოდის რომ წირავ ხო ხალხს როგორ შეიძლება ანუ ამ მომენტში სახელმწიფო რითი ხარ შევალდებული და როდესაც ეროვნულ ბანკს ელაპარაკები რომ რატო გაგირბის ინფლაცია რატო გაქვს ესეთი პრობლემა გეუბნება გარე ფაქტორები ზემო ფაქტორები ანუ თვითონ სულ რაღაც ფაქტორებს იშველიებენ რომ თავისთავად გამართლონ იქ კონსტიტუციაში რაც უწერიათ რომ ფასების სტაბილურობაზე პასუხისგებელი არის ეროვნული ბანკი
და ამას არასოდეს არ ასრულებენ. სულ გეუბნებიან გრძელვადი ამ პერსპექტივაში, ეს კარგად ისწავლეს. 10 და 15 წელზე გელაპარაკებიან, იმიტომ რომ არც ერთი 10 და 15 წელი იმ ადგილზე არზის, რა, მერე მოდის ახალი და ის გელაპარაკება ამაზე, მაგრამ ქვეყანაში მატულობს და მატულობს სიდუხჭირე და როდესაც შენ ვერ იჭერ ფასებს სტაბილურად, არ ღო კონსტიტუციას. ქვეყანაში ბანკები, კომერციული ბანკები აკეთებენ ფულის ემისიას, უკანონო ქმედებას ჩადიან. ანუ ჰაერს ბეჭდავენ და ხალხს ჰაერს აძლევენ. უფრო სწორედ კომპიუტერში აღრიცხავენ და მეორე ხალხს აიძულებენ ამაზე ფულის გადახდას. კიდე უფრო პარადოქსულია და ამაზე პანდემიის პირობებში კიდე დამატებით პროცენტებს არიცხავენ და რეალურად აშინებენ. ყველაზე მთავარი რაც არის, ხდება ძალადობა. აი რეკვა ტელეფონებით და ადამიანებზე ძალადობა გამოგასახლებ, დაცალებ, გადამიხადე, თორე ყველაფერს დაგიხადაღებ, აღმასრულებელი ფსიქოლოგიურ ტერორის ქვეშ იმყოფება ჩვენი მოსახლეობა და შენ პრემიერ-მინისტრი ამას თუ ვერ გრძნობ და თან ნათქვა მიგაქვს რომ ეს არაფერი შენ ქვეყანაში არ ხდება. ხო, ნათქვამი. ხო? და ამის მერე შენ მოდიხარ კიდე და პარლამენტში ამას ირონიულად უყურებ. შენ ესე იგი ამ ქვეყნის ბედიღბალი არ გაინტერესებს. მაინტერესებს რა, შენ რო უთხარი რომ არ ცნობენ პრემიერის განცხადებებს ბანკები, აი რეაქცია რა იყო? არაფერი. თავმოყარე ადამიანი იუწუჩი რომ გამოდიოდა და პასუხებზე რომ გამოვიდოდა, ალბათ იქ ამბავი იქნებოდა, ატეხილი იქ უნდა მჯდარიყოს უყველა, ვინც კი მაგაზე ეროვნულ ბანკს იქ უკვე განგაშვენდა და აი ამ ტელეფონზე ადამიანები, რომლებიც არსებობენ, რომლებიც დარჩენ, უნდა გაეგოთ, რომ პრემიერ-მინისტრის გამოსვლიდა მითი განცხადებით მათ ეშველათ. Ну, ერთადერთი რაზეც დადებითი პასუხი მივიღე, წინამოსვლაზე უთხარი, რომ აი აჭარლები, აჭარაში მაცხოვრებელი ჩვენი მოსახლეობა ყოველდღე გადადის საზღვარზე, გადმოდის და ეს ადამიანები საზღვრის კვეთა რო აქვთ, ყოველდღე ჩათვალეთ თვითდასაქმებულებად და მიეცით 300 ლარი მეტი. და ეს მითხრა, რომ აი ვინ თქვა და მეთქარი მეთქვი და ხო ხო და ესო გაითვალისწინა და აგერ არისო ის რიჟვაძეს უთხრა და ისა და ამას აღწერენო. ანუ გამოდის რომ დღემდე როდის იყო მაისის შემდეგ ერთ თვე გავიდა. რას ხწერენ? რა უნდა ამ ადამიანების აღწერას, კაცო? როდესაც შენ ხვდები, რომ ესე გამოითხოვე პირდაპირ სასაზღვრო იმიდან, ამ ადამიანებმა ესწრება, რომ აიღონ 20 ლარი უნდა გადაიხადონ, ბატონო დავით. აბა, და ერთი კვირა უნდა ელოდონ და იმის მაგერად თუ იცი, რომ ეს პრობლემაა, გამოითხოვე პირდაპირ, გააკეთე ნუსხა და ჩაურიცხე ამ ადამიანებს ეს 300 ლარი და ვისაც კრედიტებია, გამოტანილი ავტომატურად გადაუვადე, ხო? ამაზე ადვილი რა, თუ საქმის გაკეთება უნდა. აი რაღაცა ბიუროკრატია რა. აი ბიუროკრატია კი არა, გულგრილობა არის, აბსოლუტური გულგრილობა, იმიტომ რომ მათი ინტერესი არ არის, ხო გეუბნებით, არც ერთი ფინანსური ჯგუფის, რომლის მოსამსახურებიც ესენი არიან, ხალხზე ზრუნვა არაფერ მათ ინტერესში არ შედის. იმიტომ რომ ცდილობენ რომ მაქსიმალურად ესეთი უსახური ოპოზიცია შეინარჩუნონ, იმიტომ რომ ამითი გარანტირებულად გონიათ რომ ხელისუფლებაში დარჩებიან თუ ამ ხალხს ასარჩევს წართმევს. არ გამოვა. ცუდსა და უარესს შორის არჩევანი აღარ გამოვა. პირდაპირ ვიძახი რა, ხალხს საჭმლის ფული არ აქვს. როდესაც შიმშილი იწება ქვეყანაში, იქ არჩევნებზე აღარ არის ლაპარაკი. იქ არის უკვე ამბოხზე, ჯანყზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ხალხი რეალურად თავისი უფლებების დაცვას მოითხოვს. როგორ შეიძლება შენ ყოველდღე, უბრალოდ ჩემთან ოფისში რო ვზივარ, ადამიანები როგორ მოდიან ისეთ გაოგნებულები? იქიდან გამომდინარე, რომ აი უსამართლო, ადამიანი ხდის 300 ლარს. აი ხა ერთი კაცი იყო მოსული. დათო რეკლამის შედეგ გავაგზავნოთ ეს აბარი. მართა საინტერესოა. აი მართა რა განწყობებით მოდის ხალხი სათხოვნელად დეპუტატთან. დაგველოდეთ ხალხო, ეხლავე გავაგზავნებ საუბარს. გააქვს ქერატმა ან წაბლისფერი, ჟღალიან თუნდაც ჭა